The ბომონდის კოვიდცენტრში კორონავირუსისგან შვიდი ორსული და მელოგინე გამოჯანმრთელდა. Მათ სამედიცინო დაწესებულება უკვე დატოვეს. კოვიდცენტრში დღეს კიდევ 4 ორსულის გამოჯანმრთელებას ელოდებიან. Როგორც კლინიკაში აცხადებენ, ორსულებს მაღალი ტემპერატურა, ჰაერის უკმარისობა ხვალა და ორმხრივი პნევმონია აღენიშნებოდათ. კოვიდცენტრის სამიანო გინეკოლოგიურ განყოფილებაში ამ დროისათვის 35 ორსული და მელოგინე რჩება. Მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. Მამია ყიფიანი იმ მედ პერსონალზეც საუბრობს, რომლებიც დაინფიცირდნენ. Მისი თქმით, ის მედიდები, რომლებსაც სიმპტომები მსუბუქად აღენიშნებოდათ კლინიკაში, პაციენტების მკურნალობა. 24 საათის განმავლობაში 11 გამოჯანმრთელებული გაეწერა ჩვენი კლინიკიდან, აქედან 7 ორსული და მელოგინე. Სულ საერთო ჯამში დასავლეთ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან ჩვენთან მოთავსებულია ამ წუთისთვის 31 კოვიდ დადასტურებული ორსული და მელოგინე. დღესაც ველოდებით 4 მათგანის გამოჯანმრთელებას და ბინაზე გაწერას. 125 პაციენტი ყოფს საერთო ჯამში ამ წუთისთვის კლინიკაში. აქედან 4 მათგანის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმე, ისინი მოთავსებული არიან რეანიმაციურ განყოფილებაში. ადგილების პრობლემა დღეს ნამდვილად არ გვაქვს, იმიტომ რომ დაახლოებით 10 პაციენტის მიღების რესურსი ამ წუთისთვის გაგვაჩნია. ისი ჩვენ გვყავს დაახლოებით 30-მდე უკვე გამოჯანმრთელებული თანამშრომელი, მედპერსონალი, ექიმი და ექთანი, რომელიც აგრძელებს მუშაობას კოვიდ ცენტრში. რამოდენიმე მათგანს იქიდან გამომდინარე, სუბუქი და უსიმპტომო პაციენტები იყვნენ, არც დაუტოვებიათ კლინიკა და აგრძელებდნენ პაციენტებთან მუშაობას, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას უხდით.